მოგესალმებით. დღეს 5 შაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა აუცილებლად შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News.gz-ზე. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში კი ვისაუბრებთ რინიტზე, რომელიც შემოდგომით ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული დაავადებაა. რა არის რინიტი, როგორ უნდა ვიმკურნალოთ და რა აუცილებელი რჩევებია რინიტისათვის? დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ამ კითხვებზე პასუხს სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმი ოტორინოლარინგოლოგი ნინო ლომიძე გაგვცემს. მოგესალმებით ქაბატონინო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ განვუმარტოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის რინიტი? რინიტი არის დაავადება, კონკრეტულად ნიშნავს ცხვირის ლორწოვანი გარსის ანთებით პროცესს, ხო, რომელიც შეიძლება იყოს სხვადასხვა ფორმის, ხო? ну ფორმებზე ალბათ, ხო, გადავიდეთ. დიახ, აუცილებლად ვისაუბროთ ჩვენ ფორმებზე. მოდით მანამდე ვისაუბროთ, რა არის რინიტის გამომწვევი მიზეზები. გამომწვევი მიზეზები ძალიან ბევრია. ყველაზე ხშირი ალბათ არის, მით უმეტეს ახლა შემოდგომი ზამთარში, ეს არის ვირუსები, ხო, ვირუსული ინფექცია, ბაქტერიები და ну და სხვა ალერგენები, ალერგია და ასე შემდეგ. ყველაზე ხშირი მიზეზები ეს არის. დიახ, შესაძლებელია გარემო პირობების მიხედვით ნებისმიერი სახით, ასე ვთქვათ, დაავადდეთ რინიტით. კი, რა თქმა უნდა. რა ჩახავს სიმპტომებს, როგორი სიმპტომებით ხასიათდება და როგორ გამოიხატება? სიმპტომები რინიტის არის ცხვირის სუნთქვის გაძნელება, ხო, დახშობა ცხვირის და გამონადენი ცხვირიდან. თუ არის შესაძლებელი, რომ რაღაც ტემპერატურის მატებიდან თავის ტკივილით და მსგავსი, ასე ვთქვათ, ეს უკვე არის საერთო, ესე იგი ტემპერატურა და სისუსტე, ეს არის უკვე საერთო, ხო, თუ არის ინფექციური, ესე იგი ზოგადად ზედასასუნთქი გზების ინფექციის საერთო, ასე ვთქვათ, სიმპტომები. კონკრეტული რინიტის არის მარტო აი ცხვირთან დაკავშირებული, ხო, თუ არის ეს, ну, თუ რა თქმა უნდა, ეს არის რაღაცა ინფექცია, ზედასასუნთქი გზების და ჩართულია მაგის შორის ცხვირის ლორწოვანის გარსის ანთება. რა თქმა უნდა, ახლავს იქ სიცხე, საკმაოდ მაღალი შეიძლება იყოს ვირუსული ინფექციის დროს, ასევე საერთო სისუსტე, ასევე კუნთების ტკივილი, ძვლების ტკივილი და ასე თავის ტკივილი და ასე შემდეგ. კი ბატონო, ჩვენ გადაცემის დასაწყისში ფორმები ახსენეთ და იმ ფორმები და ზოგადად ამ დაავადების მიმდინარეობაზე რომ გითხრათ და თითოეული ფორმისას რა სიმპტომები ვლინდება, აი ეს რომ გამომიგონეთ. ანუ ფორმები ძირითადად არის მწვავე და ქრონიკული ფორმები, ხო? ანუ მწვავე ეს არის ზუსტად ძირითადად როცა არის ზედასასუნთქი გზების ინფექცია მწვავე, ხო? და ქრონიკული უკვე ცოტა სხვა ფორმებია, ხო, მანდ უკვე ინფექციური აგენტები იმდენად მნიშვნელობას უკვე იმდენად აღარ აქვთ, მაგათ უკვე ცოტა სხვა რაღაცებს აქვთ მნიშვნელობა, მაგალითად ალერგენებს, ხო, ვისაც აქვს ალერგია და ვლინდება ალერგიული რინიტით, ხო, და ან მაგალითად გარემოს რაღაცა მავნე აი ან მტვერს ან რაღაცა სხვა მავნე პირობებს, რომელიც აღეზიანებს ცხვირის ლორწოვან გარსს და მაგალითად ვინც მუშაობს, ხო, აი ფქვილთან ან სხვა რაღაცა მტვერთან და სულ მუდმივად არის იმ ამ ესე იგი პირობების ზეგავლენის ქვეშ, ვითარდება ეს პროფესიონალური დაავადება რინიტი, ესეთი ქრონიკული. ალბათ ალერგიული ადამიანებისთვის ასე ვთქვათ, ყველაზე ალერგიული და არა მარტო, ხო, რა თქმა უნდა, ალერგიულიც და თვითონ როგორც მავნე რაღაცა, ხო, მტვერი, რომელიც სულ აღეზიანებს ცხვირის ლორწოვან გარს, უკვე ხდება ესეთი ანთებითი პროცესი ქრონიკული, ხო? Ну, ასევე სხვა ვაზომოტორული რინიტი, მაგალითად, ასევე ქრონიკული რინიტის ფორმა არის, ხო, და მაგრამ ჩივილები თითქმის ერთი და იგივე, აგენტ ქრონიკული იყოს, ზენს თვა აქ უკვე მნიშვნელობა აქვს ხანგრძლივობას დაავადების წვავე რინიტის, ну, максимум ერთ კვირაში ადამიანი მორჩება, ანუ ყველაფერი ჩივილები გაავლის, ყველა სიმპტომები და ქრონიკული რინიტის დროს ის გრძელდება თვეები, წლები.
Дискомфорт скрзновен адамијане бита, а и висац аакус, рогурт авнишне зем, кроникул даваде в гуси, зарфта да сасунт к системис, магатус ес упро кроникул даваде в ауаресепс, ими томро, цкурит сунтко ес ари бунебриви кзачуени, хо сунтко ес ану, хайри да жангбаде шедис органиши, цкурит, роца цкурит чуен вер сунткавт, карга, цкурит сунт гадзенлебан, цкурит თავისუფალი სუნთქვა არ აქვს ადამიანს, ის ბუნებრივად ან პირს აღებს, ან უჭერს ისევ ცხვირი სუნთქვა და ჟანგბადი ნაკლები მიეწოდება ორგანიზმს და მერე უკვე ძალა ადგება ასე ვთქვათ გულს და ფილტვებს, ხო? და ვისაც ისე და აქვს პრობლემა და გიპოქსიას ჰიპოქსია არის და ჟანგბადის უკმარისობა ორგანიზმში კიდე უარესი ხდება და მერე უკვე აი მაგით არის საშიში. კი ბატონო, აი ეს ყველაფერი რომ ავიცილოთ თავიდან, რა პერიოდია, როდესაც აუცილებლია ბლადონდა მივმართოთ ჩვენ ექიმს და უკვე დავიწყოთ მკურნალობა დაავადების წინააღმდეგ რა სიმპტომების შემდეგ. ხო, თუ ესე იგი ვიცით რომ ეს არის ან გაცევების მიზეზი ან რაღაცა ზედასასუნთქი გზების ვირუსული ინფექცია, ის თავისთავად, ნუ პირველი დღეები 5 დღემდე გრძელდება ძირითადად და გაივლის თავისით, ხო? თუ გართულებული რამე ფორმა არ მიიღო რამე, ხო, მაგალითად, ნუ თავის ტკივილები ძლიერი ან გამონადენი რაღაც უფრო ძლიერი და ასე შემდეგ, მაშინ თავისთავად შეიძლება ექიმს არც მიმართოს ადამიანმა, თუ ელემენტარული იცის, როგორ უნდა თავისი მდგომარეობა შეამსუბუქოს, თორე დრო უნდა უბრალოდ დრო კურნავს თავისით. ხო, მაგრამ თუ დრო გადის, მაგალითად, ერთ კვირაზე მეტი გავიდა და სიმპტომები მაგალითად არ გაუარ ადამიანს და პირიქით უფრო გაუმწვავდა, ესე იგი უნდა მიმართოს ექსპერტს, რომ შეიძლება საქმე ქონდეს რინიტის გართულებასთან, მაგალითად სინუსიტთან, ხო? მწვავე რინიტი შესაძლოა ქრონიკულში გადაიზარდოს. კი, შესაძლოა. კი, ძირითადად ასეც ხდება. თუ მწვავე რინიტს ჩვენ ყურადღება არ მივაქცეცათანადოთ, ან რაღაცა იმუნიტეტის დაქვეითება მოხდა, ან კიდე რაღაცა პირობებმა, აი პირობები იმოქმედა, ხო, რაღაცა ფაქტორებმა ჩვენ ორგანიზმზე, ცხვირზე, ან ისედაც იყო რაღაცა ესეთი პირობები წინასწარ ორგანიზმში, რომ აი ხელი შეუწყო ქრონიზაციას, შეიძლება გადავიდეს. შეიძლება პირდაპირ ქრონიკულივით აი ესე დაიწყოს დაავადება, როგორც ალერგიული რინიტი მაგალითად. თავიდანვე ქრონიკულია რა ეს დაავადება, ხო, თუ არ შევეცადეთ რაღაცნაირად მკურნალოთ, თუმცა ძნელია ძალიან, რა თქმა უნდა. კი ბატონო, რაც შეეხება დიაგნოსტირებას და მკურნალობას, როგორ ხდება? აი ამაზე დიაგნოსტირება, ნუ მწვავე რინიტის დიაგნოსტირება შეუძლია თერაპევტებსაც, ხო, პედიატრებსაც, ანუ ესე იგი ოჯახის ექიმებსაც შეუძლიათ, რა, არ არის ძნელი ამ ჩივილებიდან გამომდინარე, ხო, ანამნეზიდან გამომდინარე, თუმცა თუ რაღაც მაგალითად სირთულეა და ვერ გაერკვა, ექიმი შეუძლია გააგზავნოს კონსულტაციაზე ოტორინოლარინგოლოგთან და გასინჯით უკვე რინოსკოპიით, უკვე დიაგნოზი დგინდება ზუსტად. მეტი პრინციპში საჭირო არც არაფერი არა, ის შეშვიათად რამე სხვა რაღაც სისხლის ანალიზები და ამავე დროს ეს შეშვიათად არის საჭირო, მითუმეტეს მწვავე რინიტის დროს. უფრო ქრონიკული რინიტის დროს შეიძლება რაღაც დამატებითი კვლევით დაჭერეს, მაგრამ ისიც შეშვიათად. ზედაც საკმარისია დათვალიერება ცხვირის ლორწოვანი გარსის და ისეთი მახასიათებელი ნიშნები აქვს, რომ იშვიათად რომ რაღაცა ჩვენ ეჭვი დაგვრჩეს და რაღაცა კითხვები გქონდეს დიაგნოზთან დაკავშირებით, ადვილია მაგის დადგენა. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ ქრონიკულ რინიტს თოები სჭირდება იმისათვის, რომ გამოჯანმრთელდეს ადამიანი. რაც შეეხება მწვავე რინიტს, ეს მისი მკურნალობა რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს? ნუ მაქსიმუმ ერთი კვირა.
ძირი თადად მაქსიმუმ ერთი კვირა, ნუ ერთვემდე ხო, ეხლა თუ როგორც მწვავე პროცესი ნებისმიერი ხო შეიძლება ერთი თვე ვთქვათ, მაგრამ მაგდენი არ ჭირდება ხოლმე. რაც ეხება რინიწის, ერთ კვირაში უნდა მორჩეს სურდო. Უნდა მორჩეს. Თუ ის გრძელდება ერთ კვირაზე მეტი, დიდი ალბათობით საქმე გვაქვს უკვე სინუსიდან, ანუ რინიტის გართულებასთან, რომელიც ნიშნები ხშირად ზუსტად იგივეა თითქმის რაც რინიტის ნიშნები და ადამიანი შეიძლება ვერ მიხვდეს იმას, რომ მაგას აქვს სინუსიტი გართულება, მანამ რაღაცა უკვე აი არ შეწუხდება რა ამ სიმპტომებით. ორი კვირაზე გრძელდება და არ დაუმთავრდა არაფრით ეს გამონადენი ცხედან, მე მიმართავს ექიმს და ერთ კიდება რო სარი უკვე გართულება და არანაირი რინიტი აღარ არის. როგორც სინუსიტი, ჰაიმორიტი ან სხვა. კი ბატონო. რინიტის გამომწვევ მიზეზებად თქვენ ახსენეთ მტვერი, ალერგია და ასე შემდეგ, ბაქტერიები თუ ვირუსები. თუ არის შესაძლებელი ტრავმული, ასე ვთქვათ, რინიტი, ტრავმების შედეგად განვითარდეს რინიტი და რა შემთხვევაში და როგორ და ამ შემთხვევაში რა უნდა როგორ დამოიქცეს? კი, ტრავმული რინიტიც არსებობს, ხო? Ну მაგალითად ასეთი ხშირი მაგალითიც არის, ну травма чуულებრივ შეიძლება ხო მოხდეს ბლაგვი რაღაცა საგნით და გამოიწვიოს რინიტი, ანუ травма იწვის თავისთავად ქსოვილების შეშუპებას და იგივე სიმპტომებია რა, იგივე ქირურგიული ჩარევის დროს სხვირის. კი, სხვირის რეგ, რა თქმა უნდა, ეგ ქირურგიული травма თავისთავად ესეც იწვევს, კი და ყოველთვის რა. და ასევე შეიძლება უცხო სხეული მაგალითად იყოს, ხო, უცხო სხეული ტრავმა შეიძლება მოხდეს და ჩივილები ერთ და იგივე არსებობს, კი, რა თქმა უნდა, თუმცა არც ისე ხშირი, როგორც აი დანარჩენი ფორმები მწვავე რინიტის. ინფექციური უფრო ახლა ხშირია ვიდრე ტრავმული. ძირითადად თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე რა ფორმებით მოგმართავენ და რამდენად გავრცელებულია ეს დაავადება? ძალიან გავრცელებული. ახლა მე სტატისტიკას იმდენად დახლობით ზოგადად ზუსტი სტატისტიკა ვუნებრივია ახლა. ხო, ეს მაგალით მომეწონა მე ეს გადაცემა უყურე რუსული ჯანმრთელობაზე და ექიმი იყო პროფესორი ოტორინოლარინგოლოგი ერთ-ერთი კლინიკის და მაგან თქვა რომ ვიღაცას დაუთვლია რომ ესე იგი ტელეცხოვრების მანძილზე ადამიანი 1000 დღე მაინც არის ავად სურდოთი. ანუ წარმოიდგინეთ 3 წელი ჩვენ ცხოვრებისა, ჩვენ სულ გვაქვს ეს რაღაც გამონადენი და საკმაოდ ბევრი, ხო, ესე ფიქრობ თითქოს 7 დღე დამორჩა და სინამდვილეში გამოდის, რომ ძალიან ხშირად ავადდებით ჩვენ ამ სურდოთი, ხო? ზოგი ესე იგი ადამიანი სულავად არის ქრონიკული რინიტით. Ну, ერთხელ მე ცხოვრებაში ყოველას ჰქონდა, ხო, ესეთი დაავადება, ყოველას გადაუტანია და ძირითადად უფრო ხშირადაც. ამიტომ ძირითადად მიზეზი, რა თქმა უნდა, არის უფრო ვირუსული ინფექციების, ზედა სასუნთქი გზების ინფექციების, საერთოდ უფრო ხშირად ვირუსული, სხვადასხვა ვირუსით გამოწვეული გრიპი თუ სხვა რაღაც ვირუსის ვირუსები, ხო, და მეორე უკვე სხვა მიზეზები, ну, ინფექციური უფრო ბაქტერიები უფრო იშვიათად, სოკო კიდევ უფრო იშვიათად და მეორე უკვე ალერგიები უფრო იშვიათად და ასე შემდეგ. თუმცა ალერგიები ახლა უფრო გახშირდა, რა თქმა უნდა, ვიდრე ადრე. ახლა უფრო ალერგიები. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის ამის განმაპირობებელი? ბოლო პერიოდში ალერგიები? მე ვფიქრობ, რომ აი ჩვენი ცხოვრების რაღაცა უკვე ცხოვრება უფრო სხვანაირი გახდა რა, არა ჯანსაღი, ჰაერი არა ჯანსაღი, წყალი არა ჯანსაღი და საკვები უკვე სხვანაირი. მე უფრო ვფიქრობ, რომ ეს არის ჩემი აზრით მიზეზი ალერგიზაციის, ხო, იმიტომ რომ ბევრი შემთხვევები რო საერთოდ არ ქონიათ, არცა მშობლებს ეს ხო რაღაც მაინც მემკვიდრეობითიც არის და გენეტიკური მომენტი, მაგრამ ხშირად არის რომ არც მშობლებს არც არავის არ აქვთ ალერგია და ბავშვს აქვს, ხო, ხშირად, ну საიდან. ну რაღაც შეიძლება მიზეზები არის, რომელიც ჩვენ არც ვიცით და ვერ წარმოგვიდგენ რა შეიძლება იყოს, მაგრამ აშკარაა, რომ ეს უფრო გახშირდა ბავშვებშიც და დიდებშიც. და სხვადასხვა ფორმები, მათ შორის ალერგიული რინიტი, არა მარტო, შეიძლება იყოს ასთმა, ხო, და სხვა რაღაცა ფორმები ალერგიის, მაგრამ ალერგიული რინიტი, რინოკონიუნქტივიტი არის ძალიან ხშირი. იმიტომ რომ ეს არის ხო ადრე რო ვისაუბრეთ, ასაკს არ აქვს მნიშვნელობა ყველა ასაკის ადამიანს შეხვდებით რინიტი. რა თქმა უნდა, ბავშვები, სულ პატარა ბავშვები, აი ახალშობილებიც კი შეიძლება დაავადნენ და თავისთავად მოხუცებიც შეიძლება დაავადნენ, მაგრამ ყველაზე ხშირად ისინი, ვისაც აქვთ უფრო რა თქმა უნდა კონტაქტი საზოგადოებაში, ვისაც უფრო ანუ ეს ხო გადამდები, ეს ხო ყველაფერი ვირუსები, ანუ ბაღის ბავშვები, სკოლის ბავშვები და ასე შემდეგ, ჩვენ ახლა ვინც მუშაობთ, ხო,
კი ბატონო. ჩვენი გადასემის დრო თითქმის იწურება ქალბატონიო და ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ, როგორ არის შესაძლებელი ავიცილოთ ეს დაავადება თავიდან, რამდენიმე რჩევა რომ მივცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. Ну, საერთოდ თუ ლაპარაკი გვაქვს მწვავერინთან დაკავშირებით და ძირითადად ხო ვთქვით, რომ მიზეზი არის უფრო ინფექციები, რა თქმა უნდა, ეს არის ზოგადად იმუნიტეტის სამაღლება ადამიანის, იმიტომ რომ ძნელია, ნუ სულ ნიღბით ხო ვერ ვივლით და ნიღბიც არ იცავს 100%-იანად. ამიტომ ჩვენ იმუნიტეტი უნდა ავამაღლოთ, ხო, ჯანსაღად ვიცხოვროთ, კარგად, ესე იგი, კარგი ძილი, კარგი კვება, კარგი, ну, ჯანსაღი ცხოვრების წესი, ეს არის მთავარი, ხო? Ну, მე მოვერიდოთ ვირუსებს, რა თქმა უნდა, თუ ვიცით ჩვენ რო ეპიდემია არის რაღაცა, ხო, დაავადების გრიპის ასე შემდეგ. განსაკუთრებით შემოდგომით და ზამთარში, სწორედ ეს პერიოდი, როცა ხო, მოვერიდოთ ადგილებს ესეთი შეკრების ადამიანების, ხო, როგორ რამდენად შევძლებთ. ხო და ქრონიკული რინიტის პროფილაქტიკა, ეს არის მწვავე რინიტის დროული მკურნალობა და ესე იგი ალერგიების, ხო, ასე შემდეგ, ალერგიების პრევენცია, როგორც ჩვენ შევძლებთ ეს. Ну, მკურნალობას რაც ეხება, ხო, კიდე არ ვთქვი თუ დრო გვაქვს. მკურნალობა მთავარია მწვავე რინიტის დროს, ეს არის ძირითადად ტუალეტი ცხვირის, წვეთების ძალიან ნაკლებად ის რომ უნდა ეცადონ რომ იხმარონ, აი ნაფტიზინი და ასე შემდეგ, იმიტომ რომ მიჩვევას იწვევს და მედიკამენტოზურ რინიტს, ანუ თვითონ წამლები იწვევენ ამ დაავადებას უკვე. ხო, ძირითადად ტუალეტი ცხვირის და თუ ძალიან საჭირო გახდა და ვერ სუნთქავ აქ შემთხვევაში, აი იშვიათად რომ ჩავიწვეთოთ ეს წვეთები, ისიც არ უმეტეს 5 დღისა. დანარჩენი უკვე ექიმის, რა თქმა უნდა, დანიშნულებით, არანაირ თვითკურნალობა, თვითკოს ასეთი უბრალო დაავადება, ხო, საშიში არ არის, მაგრამ არ არის სასურველი ექიმის გარეშე, რა თქმა უნდა, სხვა რაღაც კურნალობის. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონინო საინტერესო რჩევებისთვის და გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენი გადაცემა დასრულებულია და დღეს ჩვენი გადაცემის თემა იყო რინიტი. საინტერესო რჩევები კი სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმოტორინოლარინგოლოგმა ნინო ლომიძემ მოგცა. დავამშვიდობებით ჩვენ სტუმარს და დაგემშვიდობებით თქვენ. ჩვენ მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად. ჯანმრთელობას გისურვებთ, ნახვამდის.